პროცესი დაიწყო იმით, რომ ჩვენ გქონდა საფუძვლიანი ეჭვი იმისა, რომ მოსამართლე არის არაობიექტური და იგი საქმეს განიხილავს მიკერძოებით, ამიტომ ჩვენ პირველი რაც გავაკეთეთ, დავაყენეთ შუამდგომლობა მოსამართლის აცილების თაობაზე. სამწუხაროდ აღნიშნული შუამდგომლობა მოსამართლემ არ დააკმაყოფინა, მან თავისი ობიექტურობის ხარისხით განაგრძო სასამართლო პროცესის წარმოება, რამაც გამოიწვია ის, რომ ხელმეორედ მოხდა მისი აცილების დაყენება საჭირო, რადგან კიდევ ერთხელ აბსოლუტურად მიკერძოებულად მიიღო გადაწყვეტილება და არ განგვიმარტა თუ რის საფუძველზე ითიშებოდა ოქმის შედგენისას ის ჩამწერი აპარატი, რომელზეც სასამართლო ახორციელებს ოქმის ჩაწერას. და ჩვენ დასაბუთებთ, რომ მიხეილ სააკაშვილმა აბსოლუტურად უკანონოდ გამოსა აქტი, რომელიც მოქალაქეობა შეუწყვეტა ბიძინა ივანიშვილს და მის მეუღლეს. ეს აქტი იყო კონსტიტუციის დარღვევით, შიდა კანონმდებლობის დარღვევით, საერთაშორისო პროცედურების დარღვევით.